ველოსიპედი შეგეძლო მატარებლის წაიღო სადაც გინდა. მხოლოდ 5 ლარი ამისთვის საჭირო. იცით დღეს სად მივდივარ? ბაღდადში, კერძოდ დინში. მატარებლი და მე ველოსიპედი. მოლი, ჩამოვედი. დიმელ ქალებთან მეწარმე ქალების შეხვედრა იყო, ამიტომ მეც მათკენ გავიშვი. საოცრად ლამაზია. გადავუხვით ბაღდათისკენ. სულ რაღაც 18 კილომეტრი მქონდა გასავლელი. და საკმაოდ საისემონო გზა იყო. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დატვირთულიც იყო. ზოგადად ველოტურებში ყველაზე მეტად სოფლების გავლა მიყვარს. განსაკუთრებით კი ამ პერიოდში, როცა ბუნება იღვიძებს და ადამიანები შრომაში არიან. ლილი დავინახებ. ესეთი ქუდი დაგვახვედრა ლილი. ლილიმ ულამაზესი ქუდები დაგვახვედრა და განსაკუთრებული და ულამაზესი გარემო შეგვიქმნა. თავისი იმერული სუფრით. ეს ნინა სოულია, რომელიც ლილიმ და ნათიამ აღადგინეს და სიცოცხლე დაუბრუნეს. ნინა სოულში დიმელი ქალების სხვადასხვა შეხვედრას მართავენ, რომელიც სოფლის გაძლიერებაზე ორიენტირებული და ქალთა შეხვედრებსაც ძალიან ხშირად მართავენ. ჩვენ შეხვედრაზე მეწარმე ქალები სხვადასხვა რეგიონიდან იყვნენ. იყვნენ სამეგრელოდან, გურიიდან, იმერეთიდან. ნამდვილი სოფლის მაშინებელი ქალები, რომელთაც თავის დროზე თავიანთი იდეები წარმოუდგენელი ეგონათ, მაგრამ დიდი სურვილი და შრომით ძალიან კარგი ბიზნესები შექმნეს. ლილიმ და მაიკომ დღის წესრიგი გაგვაცნეს და პატარა წერითი მასტერკლასის ჩაგვიტარეს. 10 წლის წინ რას მივწერდით საკუთარ თავს და საკმაოდ ემოციური იყო, როცა წავიკითხეთ ეს ყველაფერი. ჩვენი შესანიშნავი დღე ანსამბლმა იამემაც დაამშვენა და ამანაც ძალიან დიდი ემოციები მოგვიგვარა. ისეთი შესანიშნავი გარემო იყო, წამოსვლა აღარ მინდოდა. იმერული სუფრა, სიცილ ხარხარი, დღის სასიამოვნო გატარება. მართალია, წამოსვლა აღარ მინდოდა, მაგრამ ჩემი წამოსვლის დროც იყო. ბაჟვერჯელებს პატარა სიმბოლური თოჩქრები გადმოგცეს და ერთმანეთს ძალიან თვალად დაამშვიდობთ. ძალიან დადებითი ენერგიებით სავსე ბრუნდებით ფინიში. დიმიდან ქუთაისამდე გზა ველოსიპედით განმოგზა და სახლში ისევ მატარებლით დავბრუნდი.